თვითმმართველობის არჩევნები 2021 საარჩევნო უბნების გახსნამდე 14-12 საათზე ნაკლები რჩება. კენჭისყრის პროცესს ტრადიციულად დააკვირდებიან როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო მონიტორები, ასევე მათ შორის ტრადიციულად იქნება ორგანიზაცია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. როგორ აფასებს ეს ორგანიზაცია წინა საარჩევნო პერიოდს და რა გეგმები აქვს უშუალოდ კენჭისყრის დღესთან დაკავშირებით მოამბის შეკითხვებს საიას თავმჯდომარე ნიკოლოზ სიმონიშვილი უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ბატონო ნიკოლოზ, რამდენიმე საათი დარჩა საარჩევნო უბნების გახსნამდე და როგორი არის საიას შეფასება წინა საარჩევნო პერიოდთან მიმართებით? გუშინ ჩვენ გქონდა პრეზენტაცია, რომელიც შეეხებოდა წინა საარჩევნო პერიოდის მეორე შუალედური ანგარიშის პრეზენტაციას და ეს ანგარიში მოიცავდა 3 აგვისტოდან, ანუ კამპანიის ოფიციალურად დაწყებიდან 24 სექტემბრის ჩათვლით პერიოდს, ანუ თითქმის მთლიანად წინა საარჩევნო პერიოდს და გაანალიზებული იყო ის კანონდარღვევები, რომლებიც ამ პერიოდის განმავლობაში მოხდა, ასევე ჩვენ გავაანალიზეთ შემთხვევები, რომელიც თავის მხრივ კანონდარღვევა არ არის, თუმცა წარმოადგენს ცუდი პრაქტიკის მაგალითს და შესაბამისად ჩვენ თვლით, რომ ამ ყველაფერთან მიმართებით ერთი მხრივ ან შეიძლება იყოს კანონმდებლობის ცვლილება საჭირო, ან ქცევის ცვლილება შესაბამისი პოლიტიკური პარტიების მხრიდან. ჩვენ ასევე გქონდა პირველი შუალედური ანგარიშის პრეზენტაციაც გარკვეული პერიოდის წინ და ასევე წინა საარჩევნო პერიოდის და კამპანიის ოფიციალურად დაწყებამდე პერიოდით შევისწავლეთ და მოდი შევეცდები ერთიანობაში შევაფასოთ ეს პერიოდი. ჩვენ ვნახეთ და ვხედავდით წინა პერიოდშიც და ამ არჩევნებთან მიმართებითაც კვლავ ვნახეთ, რომ პრობლემად და გამოწვევად რჩებოდა ხელისუფლებისა და მმართველი პარტიის ურთიერთგამიჯვნის პრობლემა. ეს თავის მხრივ კანონდარღვევა არ არის, თუმცა ეწინააღმდეგება EUTHOS კოპენჰაგენის დოკუმენტს, რომელიც სახელმწიფოებს მოუწოდებს, რომ მმართველი პარტია და სახელმწიფო უნდა გაიმიჯნოს ერთმანეთსგან. და აქ რა პრობლემა ვნახეთ? ვნახეთ ის, რომ მაგალითად ქართული ოცნების სახელი ჟღერდებოდა სამთავრობო პროგრამების პრეზენტაციაზე, სხვადასხვა სამთავრობო პროექტების პრეზენტაციაზე და პრემიერ-მინისტრი პირდაპირ ასახელებდა ხოლმე, რომ ამ სამთავრობო პროგრამების განხორციელებაში მნიშვნელოვანი წვლილი სწორედაც მმართველ პარტიას და მმართველი პარტიის დამფუძნებელს მიუძღოდა. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ეს დოკუმენტი მიიჩნევს ცუდ პრაქტიკად და აქ რა თქმა უნდა საჭიროა რომ შეიცვალოს. ბატონო ნიკოლოზ, ამ კითხვით მე მივმართე ასევე პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლებს. მაგალითად, საქმე ეხებოდა კონკრეტულად კახა კალაძეს საარჩევნო კამპანიას და ესეთი პასუხია, რა გააკეთოს მერმა, რომელიც ასევე წინა საარჩევნო კამპანიას ატარებს, ხომ არ შეწყვეტს ის მერობას. ამ შემთხვევაში არსებობს თუ არა კონკრეტული გამოსავალი? რა თქმა უნდა, აქ ამ საკითხთან მიმართებით ქართულ ოცნებას წინა პერიოდშიც, ასევე 2020 წლის არჩევნებთან მიმართებითაც ეს პოზიცია ჰქონდა ხოლმე და არ მიკვირს, რომ კვლავაც ვისმენთ იგივე შეფასებებს. აქ არის საკითხი ამგვარად, რომ როდესაც წინა საარჩევნო კამპანიას ატარებს კონკრეტული სუბიექტი, რომელიც იმავდროულად მაგალითად შეიძლება იყოს კანდიდატი, ან შეიძლება საერთოდ არც იყოს კანდიდატი, ერთი არის, რომ სამთავრობო პროექტი, ან თუნდაც თვითმმართველობის პროექტი უნდა რა თქმა უნდა წარმოჩინდეს ის როგორც თვითმმართველობის პროექტი და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ნახსენები არ უნდა იყოს კონკრეტული პოლიტიკური პარტია და კონკრეტული პოლიტიკური პარტიის დამსახურება. სამთავრობო ან თვითმმართველობის პროექტი ეს არის კონკრეტული სახელმწიფო ან თვითმმართველობის ბიუჯეტიდან შესრულებული გარკვეული პროექტი ან პროგრამა და თუ აქ არის პარტიის სახსრები გამოყენებული, რა თქმა უნდა პარტიები უნდა შეეცადონ მაქსიმალურად იმას, რომ ჯერ ერთი ეს არ იყოს გამოყენებული და თუ არის გამოყენებული, ამ შემთხვევაში მაქსიმალურად გაიმიჯნოს სახელმწიფო და მმართველი პარტია ერთმანეთისაგან. ამას სწორედაც მოგვიწოდებს 1990 წლის კოპენჰაგენის დოკუმენტი და ეს არის EUTHOS დოკუმენტი და სწორედაც ამ კარგ პრაქტიკას უნდა ეფუძნებოდეს ნებისმიერი მმართველი პარტიის ქმედება. ბატონო ნიკოლოზ, თქვენ საუბრობთ და სხვა ორგანიზაციების რომ წინა საარჩევნო პერიოდში ფიქსირდებოდა გარკვეული დარღვევები. მიმართეთ თუ არა კონკრეტულ უწყებებს და როგორ შეაფასებთ მათ რეაგირებას ამ განცხადებებზე? მაგალითად, დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გავიგეთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში მომხდარ 27 სხვადასხვა ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება.
ჩვენ აი ამ პერიოდის განმავლობაში დავაფიქსირეთ მათ შორის ასევე ამორჩევლის მოსყიდვის, ამორჩევლის სავარაუდო მოსყიდვის შემთხვევები, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები, ასევე სხვადასხვა მუქარის ზეწოლის შემთხვევები და ჩვენ ხედავდით, რომ წინასაარჩევნო პერიოდი საკმაოდ დაძაბულ ფონზე მიმდინარეობდა და საკმაოდ დაძაბული იყო. და აი ეს ფიზიკური თუ სიტყვიერი დაპირისპირებები საკმაოდ მრავალი იყო. ჩვენ ასევე ვნახეთ ისიც, რომ კონკრეტული პირები გათავისუფლებულები იყვნენ სამსახურიდან და ჩვენი შეფასებით ეს სწორედაც პოლიტიკური ნიშნით მოხდა. ჩვენ, რა თქმა უნდა, შესაბამისი მიმართვები გქონდა საგამოძიებო ორგანოებთან, შესაბამის საოლქო კომისიებთან, ზოგიერთ საკითხთან მიმართებით, ასევე სასამართლოსაც მივმართეთ, როდესაც ჩვენ არ ვეთანხმებოდით საოლქო კომისიების გადაწყვეტილებებს და შემიძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, მათი რეაგირება ამ შემთხვევაში და საბოლოო რეზულტატის და შედეგის დადება ამ საქმეებთან მიმართებით არის მნიშვნელოვანი. ჩვენ გუშინ ვთქვით, როდესაც ჩვენი პრესკონფერენცია გქონდა, რომ იმ საქმეებთან მიმართებით, რომლებზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, არ გქონდა ინფორმაცია შესეს, რა კონკრეტული ნაბიჯები გქონდა ამ კუთხით გადადგმული და რა თქმა უნდა, მისასალმებელია, რომ ამ კუთხით რა თქმა უნდა, შესამოწმებელი არის ჩვენ ნახსენებ საქმეებთან მიმართებით, რომელზე არის დაწყებული გამოძიება, რომელზე არ არის დაწყებული გამოძიება, მას რა თქმა უნდა, შემდგომ დავაზუსტებთ და ამაზეც ვისაუბრებთ. თუმცა მისასალმებელია, რომ დაწყებული არის გამოძიება, რასაც შემდგომ კიდევ უფრო მეტად შევაფასებთ და მეტი ის თქმის საშუალება გვექნება, თუმცა აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ წინა წელსაც ვნახეთ, რომ იყო დაწყებული გამოძიება იმ შემთხვევების უმრავლესობაზე, რასაც ჩვენ დარღვევად მივიჩნევდით და მათ შორის სისხლის სამართლებრივ დანაშაულად, თუმცა რეზულტატი და შედეგი აი ამ საქმეებთან მიმართებით წინა წლის საქმეებზე არის და 2020 წლის წინასაარჩევნო პერიოდში მომხდარ დარღვევებზე სამწუხაროდ დღემდე დიდ შემთხვევებში სწორედაც რომ არ გვინახავს. აქედან გამომდინარე, ამ საქმეებზეც იგივე შეგვიძლია რა თქმა უნდა ვთქვათ, რომ ერთი არის გამოძიების დაწყება და რა თქმა უნდა მისასალმებელია, თუმცა მეორე არის, რომ ჩვენ უნდა ვნახოთ დასრულებული, ეფექტური და ობიექტური გამოძიება. ბატონ ნიკოლოზ, შეიძლება თუ არა რაიმე სახის შეფასება მისცეთ თქვენს ანგარიშებში ვერ მოხდებოდა დღევანდელი დღის მოვლენები, თავისთავად დღეს დილიდან შეფასებების ერთ-ერთი მთავარი თემა არის მიხეილ სააკაშვილის განცხადებები სოციალურ ქსელში. ახდენს თუ არა ის გავლენას არსებულ პოლიტიკურ რეალობაზე და შეიძლება თუ არა რაიმე სახის სამართლებრივი შეფასება მიეცეს ამ მოქმედებას გამომდინარე იქიდან, რომ მიხეილ სააკაშვილი არ არის საქართველოს მოქალაქე. მადლობთ შეკითხვისთვის. ამ საკითხთან მიმართებით, ანუ უშუალოდ სამართლებრივ ნაწილს რაც შეეხება, როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, გამოტანილი არის გამამტყუნებელი განაჩენი და აქ აღსრულების მექანიზმი არის ის, რომ ნუ რა თქმა უნდა ეს განაჩენი კანონიერ ძალაშია და მას ის შესაბამისად უნდა აღსრულდეს. აქ მეორე საკითხი არის, რაც მე პოლიტიკურ ნაწილს უბრალოდ არ შევაფასებ და არც ვფიქრობ, რომ უნდა შევაფასო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი ხვალ და ვფიქრობ, რომ ის პროცესი, რაც ჩვენ ხვალ მოგველის არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და შესაბამისად იმისაც რომ ჩვენ დემოკრატიულობის ტესტი კარგად ჩავაბაროთ, მნიშვნელოვანია რომ ის არჩევნები რომელიც ხვალ მოგველის ჩატარდეს სწორად. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით განაჩენის აღსრულებას, რა თქმა უნდა ფორმალურად სამართლებრივად რა თქმა უნდა ეს განაჩენი არის კანონიერ ძალაში, თუმცა მე აქვე დავძენ იმასაც, რომ რა თქმა უნდა ჩვენ არაერთხელ საუბრობდით იმ პრობლემაზე, რომელიც არის სამართლიანი სასამართლოს და სამართლიანი მართლმსაჯულებასთან მიმართებით და რა თქმა უნდა, აქ როდესაც არსებობს კითხვები ამ განაჩენებთან მიმართებით, მნიშვნელოვანია ჩვენ ვისაუბროთ იმ აუცილებლობაზე, რომელიც მდგომარეობს სასამართლოს რეფორმასთან მიმართებითაც. თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვათ ის, რომ ჩვენთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის აი ის პროცესი, რომელიც მოგველის ხვალ და იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანაში დემოკრატიული პროცესები წავიდეს სწორად, რა თქმა უნდა, აუცილებელია აი ამ არჩევნების თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარება. როგორი არის უშუალოდ საიას გეგმა ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით, როგორ გეგმავთ დაკვირვების პროცესს და ასევე თუ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, პანდემიიდან გამომდინარე, რამდენად საკმარისი დამკვირვებელი ეყოლება თვითმმართველობის არჩევნებს. ჩვენი ორგანიზაციის დამკვირვებლებს რაც შეეხება ჩვენი მისია შედგება 350 ადამიანისგან და რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით რომ საქართველოს ყველა რეგიონი დაუფაროთ ჩვენი დამკვირვებლების მეშვეობით ჩვენ გვეყოლება როგორც ადგილზე უბნებზე სტატიკური დამკვირვებლები ასევე ჩვენ გვეყოლება დამკვირვებლები რომლებიც უბნის გარეთ პერიმეტრს დააკვირდებიან და იმ სავარაუდო დარღვევებს რასაც შეიძლება ადგილი ჰქონდეს არჩევნების დღეს მაგალითად ამორჩევლის ნების კონტროლი
კონტროლი, სხვადასხვა ფორმით იძულების ან მუქარის განხორციელება დააკვირდებიან ამ პროცესს, ჩვენ ასევე გვეყოლება მობილური ჯგუფები, რომლებიც უბნიდან უბანზე გადაადგილდებიან და მთლიანობაში დაახლოებით ჩვენ 27%-მდე უბნებს დავფარავთ საქართველოს მასშტაბით და დავაკვირდებით აი ამ პროცესებს. როგორ ფიქრობთ, ადგილობრივი და საერთაშორისო დამკვირვებლების რაოდენობა საკმარისი არის თუ არა, რომ ამ პროცესზე განხორციელდეს სრულფასოვანი დაკვირვება? ამ ეტაპისთვის, რა თქმა უნდა, გამიჭირდება შეფასება, ამას უფრო არჩევნების შემდგომ პერიოდთან მიმართებით ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ის რაოდენობა დამკვირვებლების, რომლებიც ჩვენ გვყავს სრულად, რა თქმა უნდა, ჩვენი რესურსი, რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის, თუმცა აქვე უნდა დავძინოთ ისიც, რომ არიან ასევე სხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციები, რომლებიც აკვირდებიან არჩევნებს, ასევე პოლიტიკურ პარტიებს მათ თავისი წარმომადგენლებიც ეყოლებათ უბნებზე, არიან საერთაშორისო დამკვირვებლები, საერთაშორისო ორგანიზაციების და საელჩოების დამკვირვებლები. რა თქმა უნდა, დაფარვა შეგვიძლია ვთქვათ, რომ სავარაუდოდ დიდი იქნება, თუმცა ანუ რამდენად დიდად დაიფარება პროცენტული ოდენობით, რა თქმა უნდა, ამ ეტაპისთვის შეუძლებელია მე შევაფასო, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცი, რომელ უბნებს დაფარავენ დანარჩენი სადამკვირვებლო ორგანიზაციები, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო. მადლობა კენჭისყრის დაწყებამდე 14 საათზე ნაკლები რჩება მოამბის შეკითხვებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ნიკოლოზ სიმონიშვილი პასუხობდა. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა.